მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს წლის ბორბალის ტარო ასე თემაზე და ღირს კი ურთიერთობის დაწყება. Მოგესმით, აი ვინც ფიქრობთ, ვინც ჭოჭმანობთ და მერყეობთ, რომ აი როგორ მოვიქცეთ, მოვიზიდოთ თუ არა ეს ადამიანი და დავიწყოთ თუ არა ამასთან ურთიერთობა და ასე შემდეგ. Ღირს და ღირს კი ურთიერთობის დაწყება ამ პიროვნებასთან, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Პირველი შეკითხვა იქნება: თქვენი ენერგიები რამდენად შეეწყობიან ერთმანეთს, თქვენი და მისი? ბიოველის დონეზეა საუბარი, მენტალურ დონეზეა საუბარი, ხო გესმით? Თქვენი ენერგიები რამდენად შეეწყობიან ერთმანეთს? Მეორე შეკითხვა: სურს კი მას თქვენთან ურთიერთობა? მესამე: სამყაროდან რჩევა რას გირჩევთ? მეოთხე: რა არის საჭირო თქვენგან, რომ მოიზიდოთ ეს ურთიერთობა? მეხუთე: რა უნდა გაითვალისწინოთ, რომ ეს ურთიერთობა იყოს ჯანსაღი და ჰარმონიული? დავიწყოთ. 10 წუთში უნდა ჩავეგიოთ, იმიტომ რომ შემდეგ მეწყება ქოლი და არ უნდა დავაგვიანო. დავიწყეთ. პირველი: თქვენი ენერგიები რამდენად შეეწყობიან ერთმანეთს? პირველი, აი ესე. მეორე: სურს კი მას თქვენთან ურთიერთობა? მეორე. მესამე: სამყაროდან რჩევა რას გირჩევთ ამასთან დაკავშირებით? მეოთხე: რა არის საჭირო თქვენგან, რომ მოიზიდოთ ეს ურთიერთობა? მეხუთე: რა უნდა გაითვალისწინოთ, რომ ეს ურთიერთობა იყოს ჯანსაღი და ჰარმონიული? აი ესე. ესე გამოიყურება ეს ჩვენი სქემა. დავიწყოთ პირველიდან. პირველი: თქვენი ენერგიები რამდენად შეეწყობიან ერთმანეთს? ურთიერთობასთან დაკავშირებით არის საუბარი. ბიოველის დონეზეა საუბარი, გესმით? ბიოველის დონეზე, მენტალურ დონეზე, სულიერად გაგებით. პირველი: ნახეთ, ამოვიდა ასე სამიანის კვერთხები. თქვენი ენერგიები ძალიან კარგად შეეწყობიან ერთმანეთს. ეს იქნება შესანიშნავი ურთიერთობა, მეგობრობა, სულიერ დონეზე, ფიზიკურ დონეზე, აი ყველანაირ დონეზე იქნება თქვენი ურთიერთობა იდეალური. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. მეორე: სურს კი მას თქვენთან ურთიერთობა? კი იქნება კარგი. კი იქნება კარგი ეს ურთიერთობა, მაგრამ აი მისი სურვილიც ხომ უნდა ჩანდეს ახლა, არა? სურს კი მას თქვენთან ურთიერთობა? კი ბატონო, მას სურს თქვენთან ურთიერთობა და რაღაცნაირად იღებს უკან. იმიტომ რომ ეს როგორი ურთიერთობაა, იცით? აი კითხვის ნიშნიანი ურთიერთობა. არა უშავს. ყოველ შემთხვევაში არის რაღაც ფარული მოწონება ორივე მხრიდან. სურს. ასე ვიტყოდი, რომ სურს. მესამე: სამყაროდან რჩევა. რას გირჩევთ სამყარო? მე-14 არგანი ამოვიდა. ორივე ადამიანის სურვილი ჩანს, რომ ეს ურთიერთობა შედგეს. ორივე ადამიანის. ნახეთ. და გარდა ამისა სიცივე რომელიღაცა პიროვნებიდან, თქვენგან ან მისგან, ალბათ მისგან უფრო, რაღაცა სიცივე მოდის, გესმით? და თქვენ ათბობთ სიცივე და სითბო, სიცივე და სითბო. ნახეთ. აი რაღაც თითქოს ნეგატივი და პოზიტივი, რაღაც აი ენერგიების შეთავსება ხდება და ეს ორივე ენერგია ერთად რაღაც ერთ ჰარმონიაში მოვა, გესმით? და აი ამიტომ საინტერესოა ეს ურთიერთობა. მესამე: სამყაროდან რჩევა. აი ეს არის, რომ ასე ვთქვათ, თქვენ უნდა გადალახოთ რაღაცა ბარიერები, თუ რა თქმა უნდა გული და სული დგინდათ, რომ ეს ურთიერთობა შედგეს. ღირს ყოველ შემთხვევაში ბრძოლა. მეოთხე: რა არის საჭირო თქვენგან, რომ მოიზიდოთ ეს ურთიერთობა? მეოთხე სად არის? რა არის საჭირო თქვენთვის, რომ მოიზიდოთ ეს ურთიერთობა? ხუთიანის მონეტები ჩანს. თქვენ ჩანხართ ძალიან ფიქრიანი, ძალიან სევდიანი და ფიქრობთ, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე. იცით რა არის? აქ სევდა თქვენ არაფერს არ მოგიტანთ. რა არის საჭირო? რა არის საჭირო? უმოქმედობა ნამდვილად არ გამოგადგებათ. აბა ვნახოთ, ჩავეკითხოთ.
Ai nachet, otrianis quartrebe amovida, otrianis quartrebe saris, miznis mirceva. Ragaz doneze, tkeni urtiertoba shedgeba. Magram kitwis inshnebi, aitit, itit rogor urtiertoba ikneba, ai rom, zalis hneva dakchir debatrom, kakzeldes, ta iroses urtiertoba gesmit, ai titko zalat, zalat urtiertoba. Nu sanam gagit snopt kargat, sanam. Sanam ragat sigmeebshi shekhvalt ragat utiert sulier sulierat ai sulieri gagebis ambavshi gesmit sulieri gagebis ambavshi mekhute raunda gaitvalisinot rom es urtiertoba iqos jansaqi da harmoniulio aba vnakhot raunda gaitvalisinot minda gitkhrat rom es urtiertoba aris ertgvari perspektiva tkventvis da ais perspektiva tkven unda gamoiqenot rom ar gaushvat shansi khelitan akhla Ranairat unda mogaketot es da ranairat unda moiktset es uke tkveni tsit ranairat ar unda gaukhvat shansi magram faktia rom ak adamiani chota iqos ver khedas ramdenat mishnolovani es shansi mistvis nakhet shansi aris ak ai tsarmoidgint miminoa kho mimino romeltsats moak ragatsa zalyan kargi ambavi tkventvis magram tkveni qurobit svagan tkveni veratsnobirebt kidev bolomde ra aris es ra ochros șansi, așa vătcat. Tkven ai muci igak tu da horuli. Imis magurat rom gashalot heli moixnat eshelat mai da shegebot. Ai am șans. Kesmit modis șansi rom usat zagat snerat gvert suvlit. Ai șansis mire bagast umre batu. Așa vătcat damușave ba iam perspectivis. Tlianat tkven zia damukide boli rogor mirept. Rogor gaatsnobierebt am tkvens perspektivas. Aseti perspektiva adamian tskhovrebashi titoorola tu ezleva. Ekhla aris dro. Zustat ai amisi rotsa es perspektiva are mosuli tkvens tskhovrebashi. Tu am perspektivas kheldan gaushvebt, no sheileba didi khani kidev agar movides, imitoro ishviatat modis aseti perspektiva adamian tskhovrebashi, magis itkma minda. Modi vnakhot ekhla, ese igi saubrobt raze ghirski urtiertobis daqeba. Da, vă pasuhot ehla am șegitvas. Ghirski urtiertobis daqeba. Nu tu es urtiertoba is perspectiva, razedats visaubret. Mașin ghirs. Da, vnahot. Vnahot, aba ghirski am urtiertobis daqeba, am urtiertobashi shesva. Arunda mas bevri pikri, ak chans otkhianis tasebi. Titkos emotsiuri poni modis gesmit, emotsiuri poni da ragatsa iseti უკმაყოფილება როგორ რაღაცა ისე თარ როგ სურთ და თან რო უკანიხევთ აი ნახეთ სამიანის თასები ამოვიდა სამიანის თასები ეს არის ნუ რაღაცა გზა უნდა გაიაროთ თქვენ ამ ურთიერთობამდე თითქოს უნდა დაიმსახუროთ სავით გესმით თითქოს უნდა დაიმსახუროთ რომ აი ამ ურთიერთობაში მიიღოთ თქვენ მონაწილეობა ეს ალბათ ყველაფერი სამყაროდან ხდება იცით რაღაცა სირთულეები უნდა გაიაროთ Dam holot amis mere modis IS. IS, survelis mihceva, da, am survelis mihceva și didi betinireba. IS eti situația. Ehlav nahot rasmogitant kvenes urtiertoba, ese tishave githot. Rasmogitant es urtiertoba tkven. Rasmogitant es urtiertoba, vnahot. Ეს ურთიერთობა მოგიტანთ გამარჯვებას, საკუთარ თავზე გამარჯვებას, ამ სიტუაციაზე გამარჯვებას, მოკლედ თქვენსაც გაიტანთ მაიც, იმიტომ რომ შვიდიანის კვერთხებია, შვიდიანის კვერთხები კიდე გამარჯვება რაღაცა სიტუაციაზე. თქვენს სურვილებში გამარჯვება. თქვენსაც რომ გაიტანთ, რაღაც აი ესეთი ამბავია ეს. ვიღაცა გეხმარებათ, რაღაცა გეხმარებათ, რაღაცა სიტუაცია. აი ნახეთ, ნახეთ, ვიღაცა და რაღაცა კი არა და პირდაპირ სამყარო გეხმარებათ. Samqaro gekhmarebat uzenaisi zalebi tkvens gverdit arian da gekhmarebat ai am urtiertobashi ro iqos qvelaperi ise rogorc tkven gindat tumtsa minda gitkhrat rom zalyan ise piandazat mopenili gza ar aris minda gitkhrat am survilis miqtsevashi am urtiertobis daqebis survili rom gak tkven ghirski urtiertobis daqeba ai es survili gak tkven gesmit da Urtiertobis daqebamde maize maize piandazit mopenili gza ar aris gesmit aga sirtulebi ikneba. Sirtulebi ikneba da es sirtulebi unda gadalakhot. Titkos ai damsakhurebulat shemdeg rom gadalakhavt am sirtulebs, kho ai damsakhurebulat miigebt ai am urtiertobashi ase vtkvat monatsileobis
მიღების უფლებას. Აი რაღაც აი ესეთი. ეს ყველაფერი ხდება სამყაროდან დაშვებული და ნუ გისურვებთ რომ ეს ურთიერთობა დაწყებულიყო როგორც თქვენ გინდათ ისე იმ პერიოდში ისეთი განწყობით, ისეთი ჰარმონიულობით, როგორც თქვენ გინდათ. Გამოყატეთ თქვენი მადლიერება, შეაფასეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსახის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577433. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. Დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.